როგორც ისეთ მე კიდევ ერთი გზავნილი მიიღო საქართველოს შეერთებული შტატების მხრიდან. ამერიკის შეერთებული შტატები გადახედავს საქართველოსთან არსებულ ორმხრივ ურთიერთობებს. ამის შესახებ ნათქვამია ენტონი ბლინკენის განცხადებაში, რომელსაც სახელმწიფო დეპარტამენტი აქვეყნებს. ამავე განცხადების თანახმად, შეერთებულმა შტატებმა დააწესა სანქციების რეჟიმი საქართველოსში დემოკრატიის გაუარესებისა და რუსული კანონის მიღებასთან დაკავშირებით. განცხადების თანახმად კი სანქციები განისაზღვრება აღნიშნულისთვის პასუხისმგებელი პირებისა და მათი ოჯახების წინააღმდეგ. თუმცა სანქცირებულ პირთასია ჯერჯერობით გამოქვეყნებული არ არის და როგორც უკვე ცნობილია, მისი გასაჯაროება არც მოხდება. რას ნიშნავს შეერთებულ შტატებთან საქართველოს ერთ-ერთ მთავარ პარტნიორ ქვეყანასთან ურთიერთობის გადახედვა და რას უნდა ველოდოთ? დავით სიხარულიძესთან ერთად ვაგრძელებთ თემაზე საუბარს. აქ გეტყვით, რომ დავით სიხარულიძე გახლავთ საქართველოს ყოფილი ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში. სტუმარი დისტანციურად გვერდება და როგორც ვიცი უკვე კავშირზე არის. ბატონ დავითი, მოგესალმებით. მადლობა ბატონ დავით თქვენი დროისთვის და ჩართვისთვის. მოგესალმებით. დიდი მშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის. მოგესალმებით მეც. მადლობა ბატონ დავით. პირველში შეფასებითი ნაწილი თქვენგან საინტერესო იქნება იმ გზავნილებისა, რასაც საქართველოს ბოლო პერიოდში იღებს განსაკუთრებით შეერთებული შტატების მხრიდან და მით უმეტეს ეს ურთიერთობა საქართველოსა და შეერთებულ შტატებს შორის რაზე მიუთითებს? რას უნდა ველოდოთ, როდესაც ვიგებთ, რომ მოხდება ეგრეთ წოდებული რუსული კანონის გამო ამ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის გადახედვა? გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენს სავაჭრო ბრუნვაში, რომელიც 21 მილიარდ 500 მილიონ ამერიკულ დოლარსაც კი აღწევს, სწორედ ერთ-ერთი მთავარი სავაჭრო პარტნიორი შეერთებული შტატები არის ამ ტოპ 3 ქვეყნებს შორის, თურქეთის და რუსეთის შემდეგ. შტატები მოდის 9.1%-ით. საკმაოდ მძლავრი სავაჭრო პარტნიორი არის წლების განმავლობაში. რას ნიშნავს ეკონომიკისთვის, საქართველოს ეკონომიკისთვის და შემდეგ უკვე სხვა ნებისმიერი სექტორისთვის, რომელშიც ჩართული არის მუდმივად და მხარდამჭერი არის შეერთებული შტატები? რა თქმა უნდა, შეერთებულ შტატებთან პარტნიორობა ეს არ არის მხოლოდ აწყობილი და შეიძლება არ შეიძლება მხოლოდ გაიზომოს ტვირთბრუნვით ან თუნდაც სავაჭრო ბრუნვით. შეერთებულ შტატებთან პარტნიორობას გაცილებით უფრო დიდი და ყოვლისმომცველი გავლენა ქონდა ყოველთვის საქართველოზე, მათ შორის იმ რეფორმაზე, სახელმწიფო სფორმირებაზე, ინსტიტუციურ რეფორმებზე. ასევე ყველა საქმიანი პარტნიორობა დაკავშირებულია ტექნოლოგიებთან, დაკავშირებულია ხელმისაწვდომობასთან, ფინანსურ ბაზრებზე და თქვენ იცით, რომ შეერთებული შტატები მსოფლიო ეკონომიკის 25%-ია, მეორე 25%-ი მსოფლიო ეკონომიკის გახლავთ ევროკავშირი, ამიტომ ამ ორ ბაზართან, რომლებიც ყველაზე მაღალ ტექნოლოგიურია და უაღრესად მნიშვნელოვანია საქართველოს მომავალისთვის და განვითარებისთვის, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჩვენი მტკიცე კავშირი. სამწუხაროდ ეს არ ეხება მხოლოდ აი ამ ბოლო პერიოდს, თუმცა ეს იყო ყველაზე მძიმე პერიოდი, როდესაც ეს რუსული ტიპის კანონის წარდგენა მოხდა, მაგრამ ბოლო პერიოდშიც საქართველოს ხელისუფლების გატარებული პოლიტიკა არ გამოირჩეოდა განსაკუთრებით მეგობრული განწყობით ამერიკული ინვესტიციებისადმი, ამიტომ ბოლო პერიოდში რთულია დავასახელოთ ალბათ თქვენ ჩვენურად იცით ეს, რომ რაღაცა მსხვილი ამერიკული ინვესტიციები საქართველოში წამოსული იმის გამო, რომ არ იყო აქ შესაბამისი განწყობა, მაგრამ ბოლო პერიოდში ცვლილი დასავლური სხვა ინვესტიციები შეგვიძლია დავასახელოთ პრინციპში? დიახ, არ იყო მეგობრული განწყობა, ამას ყველა ასე ვთქვათ პოტენციური ინვესტორი ამაზე საუბრობდა. გარდა ამისა ჰქონდა ვითარება, როდესაც აი ეს ხარდაჭერა და დახმარება, რომელიც იყო სახელმწიფო ხაზით და სახელმწიფო ხაზით ეს დახმარება არასოდეს არ შეწყვეტილა და ყველაზე რთულ ვითარებებშიც კრიტიკული როლი ჰქონდა შესრულებული, განსაკუთრებულად გამოვყოფთი მაგალითად ომის შემდეგ, როდესაც თან ფინანსური კრიზისი დაერთო 2008 წელს 1 მილიარდიანი დახმარება, რომელიც პრაქტიკულად საქართველოს ეკონომიკა გარდაარჩინა.
ეს დახმარება ყოველთვის იყო და ამ დახმარებას სამწუხაროდ ზოგჯერ იქნა ისეთი რამისთვის გამოყენებული, რომელიც პრაქტიკულად იყო იმის საწინააღმდეგო, რისთვისაც ეს დახმარება იყო. განსაკუთრებით საინტერესო, განსაკუთრებით ძიმე ამ ვითარებაში საუბარი მაგალითად რუსული აგრესიული გავლენის წინააღმდეგ მიმართული დახმარება, რომელსაც უნდა მოემზადებინა სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტები საქართველოს და საბოლოო ჯამში აღმოჩნდა ბატონო დავით თვითონ საკ დიახ მინდა კითხოთ ვის შეიძლება გასაგებია რომ წინასწარ ამერიკის შეერთებული შტატები არ ამბობს ვის შეიძლება დაუწესდეს და სანქციები მით უმეტეს სახელებით და მგვარებით და ასე შემდეგ მაგრამ თქვენ რა მოლოდინები გაქვთ რა ტიპის შეიძლება იყოს ეს სანქციები და ასევე რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს ამას იმაზე რომ ევროკავშირმაც ევროკომისიამაც რაღაც მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებები მიიღოს როგორ წესი როგორ ხდება ხო მოკლედ აი ეს პროცესი როგორ ხსნათ პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ზოგადად სანქციების პოლიტიკა გულისხმობს იმას, რომ აი სანქციების თანდათანობით ზრდის გზით იქნას მიღწეული პოლიტიკური ეფექტი. საერთოდ პოლიტიკურ სანქციებს ეს ამოცანია, ხო? თუ დააკვირდებით ყველა ტიპის სანქციებს, მათ შორის ისეთი ქვეყნებისთვის დაწესებულს, როგორც არის მაგალითად ირანი ან რუსეთი, ამას ზრდის ტენდენცია აქვს, ანუ ემატება სანქციები იმასთან ერთად აქვს თუ არა თავისი ეფექტი, ხო? თუ ვერ აღწევს ეფექტს, შემდგომ აგა სანქციები თვისობრივად ახალ ეტაპზე გადადის. თუ იწყება მაგალითად სავიზოთი და მე მინდა გითხრათ, რომ ეს სავიზო რაღაც ზედმეტად მსუბუქად იქნა მიღებული, ჩემი აზრით, მსუბუქად, უბრალოდ ცდელობაა, რომ რაღაცა თითქოს აი მხოლოდ რაღაც მოგზაურობასთან დააკავშირონ, ხო? ეს სანქციების გაცილებით უფრო ღრმა და პოტენციურად უფრო რთული რამაა, ვიდრე მხოლოდ რაღაც ვიღაცა ვერ ჩადის ამერიკაში. და ზოგჯერ აბსოლუტურად უპასუხისგებლო სახელმწიფო, ეგრეთ წოდებული სახელმწიფო მოღვაწეების აბსოლუტურად უპასუხისგებლო განცხადებებს ნახულობ, თუმცა აი საერთოდ არ წავალ ამერიკაში. ეს გაცილებით უფრო მეტია, ვიდრე მხოლოდ რაღაც მოგზაურობასთან დაკავშირებული ამბავი. და ზოგადად ზრდის ტენდენცია აქვს. შესაბამისად ასევე ჭიდრო კოორდინირება ხდება ზოგადად ასეთი ტიპის სანქციების სანქციებთან დაკავშირებით ჭიდრო კოორდინაცია ევროკავშირთან ხოლმე. უბრალოდ ევროკავშირში ბევრი წევრი სახელმწიფოა და ამ ასეთი ტიპის გადაწყვეტილებების მიღება სჭირდება გაცილებით უფრო პროცედურულად მეტი დრო. თორემ როგორც წესი ასეთი ტიპის სანქციები უფრო ანუ დროის ნაწილში ამერიკის შეერთებული შტატები შედარებით უფრო მოქნილი იქნება, ხო? ანუ დროსთან მიმართებით როდი შეიძლება ველოდოთ, როდესაც ეს კითხვა ისმის ხოლმე. არ ვიცი, საერთოდ არ ხდება სანქციების დაანონსება და მეც თავში ვიკავებდი ზუსტად თარიღებზე საუბარს. კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ ეს არის დაკავშირებული აღწევს თუ არა იმ პოლიტიკურ ამოცანას ეს სანქციები და მინდა გითხრათ, რომ ძირითადად ანუ საფუძველი და რამდენ ჯერმე დაადასტურა თვითონ სახელმწიფო მდივანმაც და ასევე კონგრესში, როგორც სენატის მიერ წარდგენილ კანონპროექტში, ასევე წარმომადგენელთა პალატის მიერ კანონპროექტშიც ესეც ხაზგასმულია. ამ სანქციების დაწესება ხდება იმიტომ, რომ აქ ჩვენ გვაქვს კაფიო პოლიტიკური პროცესი, როცა ქართველი ერის უდიდესი უმრავლესობის ნების საწინააღმდეგოდ ხდება მისი ნების ძალადობითა და მანიპულაციებით მისი ნების შეცვლის მცდელობასთან გვაქვს საქმე. და ამის გამოა და არა იმიტომ, რომ ზოგადად ერის რაღაცა საქართველოს მიერ გადაწყვეტილება არ მოსწონს ვინმეს, ხო? აქ ჩვენ გვაქვს ბევრად უფრო რთული და მძიმე ვითარება და სწორედ ამან განაპირობა სანქციების დაწესება. ბატონო დავით, აი ამ მიჯნაზე ყოფნამ, რომელზეც ვართ, ჯერჯერობით ნუ სანქციები დაწესებული არ არის, თუმცა რაღაც მოლოდინები არსებობს, განცხადების გაკეთებულია. ორი მიმართულება, ერთი თქვა პოლიტიკური იმიჯი და მეორე თქვა ეკონომიკური ნაწილი. გრძელვადიან პერსპექტივაში რომელი უფრო მძიმედ გადასატანი იქნება ქვეყნისთვის, თქვენ რა შეფასება გაქვთ? მე ვფიქრობ, რომ იცით, პოლიტიკური იმიჯი და ეკონომიკური ძალიან მჭიდროდ არის განსაკუთრებით საქართველოს შემთხვევაში ერთმანეთთან დაკავშირებული. საქართველოს ეკონომიკა არ არის რაღაცა მაგალითად ნავთობზე და გაზზე დამოკიდებული, არა ბუნებრივი არის ეს დამოკიდებული ეკონომიკა, რომელიც პოლიტიკისგან მეტნაკლებად ნაკლებად აქტიურად შეიძლება პოლიტიკური კომპონენტი იქნას ამაში განხილული. ჩვენ თუ ჩვენ ეკონომიკა თუ მომხიბლავია ვინმესთვის და ჩვენი ეკონომიკის სიძლიერე
ძირითადი საფუძველი, ხო, ყოველთვის მხოლოდ შეიძლება იყოს ის, რომ ის არის თავისუფალია, კარგი რეგულაციები აქვს, პოლიტიკური კლიმატი კარგია და ღია დასავლური ინვესტიციებისთვის. ამ შემთხვევაში აქვს ქართულ ეკონომიკას პერსპექტივები. თორემ თუ ჩინეთზე და რუსეთის ბაზარზე დამოკიდებული ეკონომიკა, ეს იქნება უკუსლისთვის განწირული. ბუნებრივია, ასეთი ტიპის ეკონომიკები ჩვენ ხშირია და ვიცით გარშემო, ჩვენს გარშემოც არის, ეს არის კორუფციული, კლეპტოკრატიული ტიპის ეკონომიკები, რომელშიც ძირითადად ყვავის ეგრეთ წოდებული კრონი კაპიტალიზმი, ანუ სახელმწიფოზე მიბმული ბიზნესები, და დანარჩენი ეკონომიკური განვითარება არის სამწუხაროდ ძალიან ძიმე და სავალალო მდგომარეობაში. ეს განსხვავებაა, ხო, ამიტომ აქ ძალიან კაფიოდ ვერ გავმიჯნავთ პოლიტიკურ და ეკონომიკურ მდგენელს ამისას, იმიტომ რომ ჩვენი ეკონომიკის პერსპექტივა არის მტკიცედ დაკავშირებული აი დასავლურ ბაზრებთან ურთიერთობაზე. ის პარტნიორებიც კი, რომლებიც ინტერესს იჩენენ ჩვენი ეკონომიკის სადმი და არ არიან დემოკრატიული სამყაროს ნაწილი, იმათვისაც ჩვენ მიმზიდველი ვართ იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ ვართ ინტეგრირებული, უფრო ინტეგრირებული ევროპასთან და შეერთებულ შტატებთან, გვაქვს ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივა და ამიტომ არის ჩვენი ეკონომიკა მიმზიდველი. და არა იმიტომ, რომ რაღაცა ჩვენ აქ მაგალითად ზოგიერთ ქვეყანაში არის რაღაც ბუნებრივი წიაღისეული და იქ მიდიან ასეთი ტიპის. ბატონ დავით, ბოლოსკენ შეჯამებისთვის თქვენი მოლოდინი რა არის? დაახლოებით 5 წუთში უკვე დაიწყება საქართველოს პარლამენტში იურიდიულ საკითხთა კომიტეტი. ხვალ უკვე გადამწყვეტი დღე არის, როდესაც პლენარულ სხდომაზე იქნება ვეტოს დაძლევა, ხო? რა არის თქვენი მოლოდინი? ამის შემდეგ უკვე რას უნდა ელოდოს საქართველოს პარტნიორი ქვეყნების მხრიდან? როგორი გზავნილები იქნება და როგორ იქნება მე ეს ყველაფერი ასახული საქართველოს ეკონომიკას? ჩემი აზრით ძალიან ძიმეთ აისახება ყველა ჩვენ თაგანის ცხოვრებაზე, იმიტომ რომ პრაქტიკულად ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ თავისი საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნების ინტერესებს შესწიროს ჩვენი ქვეყნის მომავლის ინტერესები. ეს ახლა 2-2-4 ყველასთვის ძალიან კაფიოა, გარდა იმ ცირე ნაწილისა, ვისაც რაღაც აი ამ აბსურდული სიგიჟით დაამახსოვრა თავი საქართველოს ხელისუფლებამ, რომ არსებობს რაღაც გლობალური ომის პარტია, რაღაც მასონების შეთქმულება და მთელი ეს მასონები გაერთიანდნენ საქართველოსთან საბრძოლველად. ასეთი შიზოფრენიული პროპაგანდა თვით აი ესეთ ქვეყნებსაც კი არ აქვს, როგორიც არის აი რუსეთი და ბელორუსი, ხო, ის მათაც აქვთ ეს მძიმე პროპაგანდა, მაგრამ ასეთი ღიად აბსურდული პროპაგანდა არ არის. და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს კიდევ უფრო პირველ რიგში თუ ვისაუბრებთ ამ სანქციების მიმართულებით, ჩემი აზრით გვექნება საქმე იმასთან, რომ სანქციებმა რომ პოლიტიკურ ამოცანას მიაღწიოს ამ ზრდადობის დინამიკასთან გვექნება საქმე. მეორე მხრივ, რაც შეეხება საქართველოს იმიჯს და ჩემი აზრით ეს, რა ვიცი, ხო, თლათ შეგვიმაში არ მინდა შევიდე, მაგრამ ჩემი აზრით ესეც არ არის, მე მგონი, დამალული არავისთვის, რომ ასეთი ტიპის კანონის მიღებით, შემდგომ აი ამ უაზრო ანტიდასავლური რიტორიკის გაგრძელებით, რომელიც აბსურდამდე მიდის, ხო, რაღაც გლობალური ომის პარტია, ეს ალბათ ან ძალიან სულელი უნდა იყოს ადამიანი, ან ძალიან უსინდისო, რომ ასეთი სიგიჟე გაავრცელოს. ამას ძალიან ძიმე იმიჯური გავლენა შეიძლება მოახდინოს საქართველოს. ამიტომ ყველაზე ძიმე იქნება კარგი ბიზნესებისთვის, ანუ იმ ადამიანებისთვის, რომელთა ბიზნესი დაფუძნებულია დასავლეთთან კავშირზე, ინოვაციაზე, და ეს ნაკლებად შეეხება ალბათ აი კრონი ბიზნესებს, რომლებიც ძირითადად დაკავშირებულები არიან აი კორუფციულ სქემებთან. აი სამწუხაროდ ეს ამას მე ბიზნესსაც ვერ უწოდებ, მაგრამ იმ ეკონომიკის იმ სეგმენტისთვის, რომელიც პრაქტიკულად რომელსაც წინ მიყავს ჩვენი ქვეყანა, იმისთვის იქნება ძალიან ძიმე. მადლობა ბატონ დავით.
მადლობა თქვენი დროისთვის, მადლობა, დაველოდოთ ერთად დღევანდელ პროცედურებს და ასევე ხვალ რა იქნება მიღებული გადაწყვეტილება. მადლობა კიდევ ერთხელ ჩართვისთვის და თქვენი დროისთვის. დავით სიხარულიძე საქართველოს ყოფილი ელჩი შეერთებულ შტატებში იყო ჩვენი სტუდიაში.